ეს ჩვენი საყვარელი მუსიკოსის, ალბათ მთელი საქართველოს საყვარელი მუსიკოსის ინოლა გურგულიას დაბადებიდან 91 წელი შესრულდა. სიყვარულზე, სიკეთესა და ბედნიერებაზე დაწერილი მისი სიმღერები დღემდე განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს. და უნდა ვნახოთ ამიტომ აუცილებლად მარიამ ჩხეტიანის სიუჟეტის შემოქმედზე, რომლის მელოდიებიც ყველა ეპოქას თანაბრად ერგება და დიდ სიყვარულს იმსახურებს ყველასგან. ხოთ ჩართოს. მისი ცხოვრება იყო მთლიანად მუსიკა, მიუხედავად იმისა, რომ იყო უცხოელთა სპეციალისტი ინგლისურის ხაზით, ყოველთვის ღიღინებდა და მღეროდა და ახალგაზრდობის ასაკიდანვე უკვე წერდა სიმღერებს. აი შეეძლო ქუჩაში სიმღერა დაეწყო, რაღაცა წაეცეკვა, ამისგან ცოტა მომა უხერხულ მდგომარეობაში ვარდებოდა, მაგრამ ისეთი ლაღი იყო და ისეთი რომ ეს მის ბუნებრივი თვისება იყო, მაგრამ მის შემოქმედებას რაღაცნაირი აი ღიმილიანი სევდა დაჰკრავს, ასე ვთქვა და ვერასოდეს ვერ ვახერხებ, რომ აი რაღაცნაირად ის გადმოვცე, რომ ინოლა ძალიან მხიარული იყო და ძალიან ცხოვრების მოყვარული და ადამიანების მოყვარული. ვიდა ჩემ მამოიკითხა ქვაზე. ალბათ ეწერა ირინოლა, დინოლა, ან ნარინოლა. გარკვეული მხოლოდ ინოლაში ჩემო. ასე დამერქვა ეს სახელი ინგლისის. სიმღერები თავისთავად იბადებოდა, მე რაც მახსოვს, ჩემი თვალით რაც მახსოვს. აი შეიძლება ზანხში რა დავდივით არმასში ხოლმე, უყვარდა ინოლას იქ თავის ამ გამორჩეული ადგილი ჰქონდა და აი გზაში შეიძლება უცებ რაღაც მელოდია დაბადებოდა. ოდელია დელა სიმღერა, რომელიც საკმაოდ ცნობილია ინოლას საბავშვო. სამზარეულოდან გამოვიდა, იქვე ვიყავი ოთახში როიალთან და დაჯდა და იქვე მითხრა ბა წაიმღერეო. ანუ საბავშვო სიმღერები ფაქტურად მე და ჩემი ძმა რო გავჩდით, მაშინ უფრო წამოვიდა. ასე თქო და ჩვენზე ამოწმებდა რამდენად საბავშვოა, როგორია, რთული არ არის რთული. თები და გზები და ლურჯი ხანები საქანელას მიყვება და მივექანები თმები გაშლილა და ქარში ფრიალებს საქანელად ფრიალებს და ისევ ტრიალებს ერთი ორი სამი ერთი ორი სამი ჩნდებია ეს ჩემი სოფლის მთებია ეს ჩემი სოფლის გზებია ორა კარგია ერთი ორი სამი ერთი ორი ისევ იალებს და საქანელად ვიალებს და ტრიალებს ნიავს ვთამზიანს რომ დავედარები სათამაშოდ მიწვევენ ძოვანე ჯალები ცხადოს და ღელეს რომ გადავევლები მზეში ნაირფერები ჩანან ველები ერთი ორი სამი თურმე როგორ მომნატრები ეს ჩემი სოფლის მთებია ეს ჩემი სოფლის გზებია ორა კარგია ერთი ორი სამი ერთი ორი ისევ იალებს და საქანელად ვიალებს და ტრიალებს სამი ერთი ორი ისევ იალებს და საქანელად ვიალებს და ტრიალებს ალბათ
ამ ინოლა გურგულია სიმღერები დავიწყე უკვე როდესაც სიმღერა დავიწყე მე თვითონ და ეს იყო სადღაც 5-6 წლის ასაკში და სულ გულში და თლიანად ხეულში გამიჯდა მისი ჰარმონიები, ტექსტი, მუსიკა და თითქოს ეს მუსიკა შემთხვევით იზრდებოდა და ყალიბდებოდა. მე ადრეც ვამბობდი და ახლაც ვიტყვი რომ მე არ მეგულება სასიმღერო ჟანრის კომპოზიტორი, რომელსაც ამდენი ძალიან ბევრი თიცეც კი ვერ ჩამოითვლი, იმდენი კარგი სიმღერა აქვს, რომ ძნელია მათგან ერთის გამორჩევა. ზოგადად ვიტყვი რომ ინოლა არავის უარს არეუბნებოდა თავის სიმღერაზე. აი მისი თაობის მომღერლებიც კი მოდიოდნენ, თუმცა თვითონ იყო ერთ-ერთი პირველი ავტორ-შემსრულებელი. მაგრამ ისეთი გულით ხვდებოდა, ისეთი სიყვარულით, თვითონ ამ შემსრულებლებისგან ვიცი. Da შეიძლება სხვა მანერით ასრულებდნენ, სხვანაირად ესმოდათ და უნდოდათ შესრულება, მაგრამ ყოველთვის გულღია იყო, ამიტომ არ ამგონია რომ ვინმესთვის საყვედური ეთქვა ინოლას. Da რაც შეეხება გიორგის, აი გამორჩეულად ვიტყვი რახან დღეს ერთად ვიყავით. გიორგი ალბათ ძალიან ეყვარებოდა, ძალიან გულში ჩაიხუტებოდა და გაგიჟდებოდა ამ პიჯზე. ნამდვილად, მე ესე მგონია. სის მარია ხამეს მანება მოა მიხარია გულში მენთება მზე ლავი ჩემს კენ გადმოხრილი როა რტოა რტოსავი ჩურჩულებშენ ნუ წახვალ გენაცვალე ნუ წახვალ ასე მალე ნუ წახვალ გენაცვალე სავით მე მუტარები შენ სიზ მარი რამეს მანება ნე დავსადა ხა თუ გაგონდება შენ შორა გაზაფ ulis bagitwa istre betnier nirom fikhavit betnieri baradgan სასახლეთ მიყვარს ჩემი დიახ რადგან ჩემი სიცოცხლის თანამგზავრია სიკეთე სიყვარული ის რომ არის თანამედროვე ის რომ არის ტექსტები არის მორგებული ყველა ფერზე ყველაზე და ნებისმიერ დროს ნებისმიერ ხასიათზე როცა ხალ შეიძლება უსმინო თუნდაც 20 30 40 წლის მერე აზროვნებდა და მართლა ჩვენს ეპოქაზე არის მორგებული მისი სიმღერები და დარწმუნებული ვარ რომ კიდე ძალიან დიდი ხანი იქნება ასე მას გონია რომ არ მახსოვს საკმაოდ პატარა ვიყავი, მაგრამ იმდენად ღია ადამიანი იყო და ამას მელაპარაკობ არ არ დედის ამბიდან გამომდინარე, ზოგადად ადამიანზე ვლაპარაკობ, რომ როგორც სხვებში ასევე ჩვენ ოჯახის წევრებშიდაც ძალიან დიდ რაღაცას ტოვებდა ყოველთვის და საკმაოდ დაკავებული იყო. დილით ინსტიტუტში ასწავლიდა, მერე კიდე მოწაფეები ყავდა და საღამოს კიდე სადღაც მიყავდა თან გადაღებაზე ან საღამოზე ან ვიღაცა სტუმარით ჩამოდიოდა და იქ მიყავდა ხოლმე, ამიტომ შაბათი კვირა იყო იმ ხუთი დღის სამუშაო დღეების შევსება ასე ვთქვათ და აი ქვიტვირთებოდით სიმღერით, სიყვარულით, გართობით, სწავლებით. და გაზეთი
რასაც ქმნიდა იმაში, იმდენი გული და სული ჰქონდა ჩადებული, რომ ის მთავარი იყო, რომ მის ახლობელს გაეგო, მისთვის ეს სიამოვნებინა ამ თავისი შემოქმედებით. ფრაზა უკვე ძალიან ცნობილი, რომ ინოლა თქვა იმღერეთ ჩემი სიმღერები, რომ მე ცოცხალი ვიყო. უკვე ეს ბოლო რამდენიმე წელია, საკმაოდ ბევრი წელია, რომ ძალიან ბედნიერი ვარ იმითი, რომ ახალგაზრდები თვლიან, რომ თითქოს მათთვის დაწერა ინოლა მე სიმღერები. და ეს იმას ნიშნავს, რომ უკვდავია ეს სიმღერები. ჩემმა დიდამდე რომ ჩემას დავა ფანდურზე და ჩონგურზე დავრადა. ხშირად მახსენდება ხოლმე, რომ მე ვიყავი ძალიან მორცხვი ბავშვი. და ვიტყოდი, რომ ფაქტია დედა ცოცხალი არ იყო მაშინ, მაგრამ დედა მამირჩია პროფესია, ასე ვთქვათ, მსახიობის. ძალიან დიდი მსახიობი ყოფილიყავი და ბავშვობაში სიმღერაც კი მერიდებოდა და სულ მეუბნებოდა, რომ ასე თავჩაკი ტული მღეროდი ხოლმე და ნუ არაფერი არ ჩანდა, კამერა ვერ იჭერდა და მეუბნებოდა, რომ აი ხო იყო ეს განათებები მისი ტელევიზიის და აი გზივა რომ მეო და იქ მიყურეო. მე ვარო იქო, იცოდეო და არფის არ შეგეშინდესო და იცით როგორი მომენტი იყო, მე რომ წამოვიზარდე უკვე რაღაც სცენაზეც გავედი იქ თეატრის რაღაც ამ განათებასაც მივეჩვიე, მაგრამ სტიმულს მაძლევს ყოველთვის, რომ აი იქ ინოლა და რაღაცნაირად მეხმარება.